ოზურგეთის მუნიციპალიტეტი სოფელ მელექედურში და ლანჩხუთის მუნიციპალიტეტი სოფლებში, ჩოჩხაცა და გრიგოლეთში ათეულობით საფლავია გაქურდული. ჩოჩხაჩი მსგავსი ფაქტი ბოლო თვეებში რამდენჯერმეც კი გამეორდა. საფლავებიდან ძირითადად მოპარულია ალუმინის, დურალუმინისა და რკინის კონსტრუქციები. როგორც ადგილობრივები ამბობენ, შემთხვევები სავარაუდოდ კომენდანტის საათის დროს მოხდა. ეს სასაფლაო არის ალუმინ მოხსნილი. ქალების ხმა გავიგონე. ყვიროდენ და რა გაყვირეთ მეთქი ახლოს ცხოვრობ აქ და რომ გამოიარეს თქვენ რომ ასეო ალუმინებია მოხსნილიო. კიდევ რამე თუ არის წაღებული? წაღებული მეტი ჯერჯერობით არაფერი არა. სხვა. ანუ ეს ძირითადად ღობეები. ღობეები შემოღობილი სასაფლაოის ალუმინებია წამოხსნილი და გადაამილი. ეს პირველი შემთხვევაა და სხვა დროსაც ყოფილიო პრეტენდენტები. ადრე არა, ახლა უფრო ერთი თვეა. პირველი ის სასაფლაოიდან იქნა გატანა დაშლამ სასაფლაოს და ამის მერე ხდება მაგ. საბორია წაღებული აგერ ბიძაჩემის სასაფლაოა, მაჩემის ძმის პირველად ეს წაიღე და მერე ახლა წაიღე ნანული გურგენა, გივი გურგენა ის სასაფლაო წაიღე და მეტი არაფერი არ ვთვი ვინზე იყო რამე არაფერი არ ვთვი. ძირითადად ღობეები არის მოხსნილი. კი ბატონო, ღობეები აგერ რომ ხედავთ, ისეა მოხსნილი. კარებია მოხსნილი სასაფლაოზე ჯაჭვები და იგი მოხსნოს და მე მეტი აფერი არ ვიცი. ისე სასაფლაოზე წამოხსნილი იგიც აღარ გეტყვით, არ ვიცი. სადაც ხშირად ხდება ასეთი რამე მომხდარა თქვენთან? ადრეც კი თქვა, რომ გახსნენ ალუმინები რომ მქონდნენ იგი, მოხსნესო ითქვა და ახლა. ხმეტი არაფერი არ ვიცი ახლა.